საქართველოს შეერაღებული ძალების ორი ბატალიონი ავღანეთში გამგზავრებამდე ინტენსიურ წვრთნას გერმანიაში გადის. გერმანიაში ამერიკის შეერთებული შტატების ბაზა ჰოჰენფელში ექვსთვიან სწავლებას ბოლო ფაზას მესამე ბრიგადის 32 და პირველი ბრიგადის 12 ბატალიონები გადიან. ამ ძალების გადარჩენის ჩამოდრომაზე ქართველი ჯარისკაცების რიცხოვნობა 1700-მდე გაიზარდება და საქართველო ნატოს არაწევრ ქვეყნებში დაიჭავებს პირველ ადგილს, რომელსაც ყველაზე მეტი სამხედრო ეყოლება ავღანეთის რესპუბლიკაში. 2009 წლის შემდეგ ავღანეთში საქართველო 17 ჯარისკაცი დაკარგა. ჰოჰენფელსის ბაზაზე იმიტირებულ ავღანურ ქალაქში 2009 წლიდან მომზადება 2000-ზე მეტმა ქართველმა ჯარისკაცმა გაიარა. სამხედროებს ინდივიდუალურ ნარჩვევებს, ტაქტიკას, ოცეულის, ასეულისა და ბატალიონის დონეზე მოქმედებებში წვრთნიან. ასევე მათ ამბოხებულთა საწინააღმდეგო ოპერაციების წარმოებასა და საბრძოლო ველის გაწმენდას ასწავლიან. სამშვიდობო ოპერაციებში მონაწილეობა ISAF-ის პროგრამაში ძალიან დიდი გამოცდილება შეგვიძინა. ჩვენ ორჯერ ვიღეთ მონაწილეობა ამ ოპერაციებში და ყველა ჩვენთაგან რეალურად უწევდა საბრძოლო ამოცანების შესრულება და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ჩვენი წვლილი შეგვაქვს სოფლიო ტერორისტთან ბრძოლაში. საქართველოში ცოტა ხნის წინ ვიზიტით მყოფმა ევროპაში ამერიკის სახმელეთო ძალების სარდალმა გენერალ ლეიტენანტმა მარკ ჰერტლინგმა ქართველის სამხედროების თავგანწირვაზე ისაუბრა. ჰერტლინგი, რომელიც საქართველოში პირველად 2004 წელს ჩამოვიდა, ამბობს, რომ საქართველო ერთადერთი ქვეყანაა, რომელმაც ავღანეთში თავისი ძალები გააორმაგა. So it's been magnificent seeing არჩეულებრივია ქართულ სამხედრო სისტემაში მიმდინარე ცვლილებების, პროფესიონალიზმის ამაღლებისა და ტრენინგების და სიმულაციების საშუალებით ჯარისკაცების მოხერხებულობის ზრდის დანახვა. დიდი პატივია ქართულ არმიასთან ერთად წვრთნა და მუშაობა. ხოლო 2012 წელს კოალიციური ძალების დანაკარგმა ავღანეთში 140 ოპერაციის დაწყების დღიდან კი საერთო მსხვერპლა 3200 გადააჭერა. რამდენიმე დღის წინ ბაჰრამის ბაზაზე თალიბებს შეერთებული შტატების გაერთიანებული შტაბის უფროსის გენერალ მარტინ დემსის ლიკვიდაციას უნდა. 4 თვის წინ კი იერიში ლეონ პანეტას თვითფრინავზე წმიიტანეს. თვითფრინავის გარდა რაკეტის ნამსხვრევები ვერტფრენსაც მოხდა. ინციდენტის გამო გენერლის თვითფრინავი გადმოცალე და ის მეორე C-17-ით გაემგზავრა. ინციდენტის შემდეგ კოალიციის ყველა ჯარისკაცს, მათ შორის ქართველებს, იარაღის საბრძოლო მდგომარეობაში აქვთ. ასეთი ბრძანება ISAF-ის მეთაურმა ამერიკელმა გენერალმა ჯონ ალენმა გამოსცა. საქართველომ პირველად ჯარისკაცები ავღანეთში 2004 წელს გაგზავნა. 2009 წლის ნოემბრიდან ქაბულში 173 სამხედრო გადაისროლა. მომდევნო 2010 წელს კი ქართველების რაოდენობა 1 ბატალიონით გაიზარდა. ამჟამად ქართველი ჯარისკაცები ქაბულსა და ყველაზე რთულ ჰელმანდის პროვინციაში არიან განლაგებულნი.